მოგესალმებით. ჩვენ ვისაუბრებთ დღეს თემაზე ვინ და რატომ ამახინჯებდა იოანე ზოსიმეს ხელნაწერს და როგორ იხსნება რეალობაში იგი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ იოანე ზოსიმეს სულ 4 ხელნაწერია შემორჩენილი. აქედან 3 მისი დაწერილი გახლავთ. ერთი გადამწერის არის. და ეს 3 თითქმის ერთმანეთთან ხვდება, თუმცა ნიუანსურად განსხვავებულია. იოანე ზოსიმეზეც თქვათ რამდენიმე სიტყვა, ეს იყო 9 საუკუნის სასულიერო მოღვაწე სინელი ბერი, ასე ეძახიან მას, იმიტომ რომ იგი საბაწმინდას ლავრაში მოღვაწეობდა და შემდეგ სინას მონასტერში გააგრძელა თავისი მოღვაწეობა. და ამ ბერმა დატოვა 30 სტრიქონიანი სხვა ნამუშევრებთან ერთად დატოვა 30 სტრიქონიანი ლექსი. ხელნაწერი, რომელსაც ქვია ქებაიდა დიდებაი ქართულისა ენისაი. ეს ხელნაწერი პირველი ვარიანტი 19 საუკუნის 50-იან წლებში კონსტანტინე ტიშენდორფმა გერმანელმა აღმოაჩინა და მერე მარი ბროსემ საფრანგეთში გამოსცა, პარიზში გამოსცა მისი ფრაგმენტები თარგმნილი ფრანგულად. ამის შემდეგ ხელნაწერი დაიკარგა და დაახლოებით 80-იან წლებში 19 საუკუნის 82-88 წლებში იგი თავიდან აღმოაჩინა ალექსანდრე ცაგარელმა, ცნობილმა ქართველმა საზოგადო მოღვაწემ და ენათმეცნიერმა და შემდეგ ჩამოიტანა კიდეც საქართველოში და ფაქტობრივად მთელი 140 წელია ეს ხელნაწერი იპყრობს ქართველი ენათმეცნიერების ყურადღებას. უნდა ვთქვა, რომ მასზე 100-მდე წიგნი გამოვიდა და უამრავჯერ ჩასწორდა. აი, მთელი უბედურება ის არის, რომ ყველა ჩასწორება იყო მხოლოდ იმის შედეგი, რომ ძირითადი ვერ გაიგეს და თავის თავზე უნდოდათ მოერგოთ ხელნაწერი. ამდენად თავის დროზე ბატონმა თამა შხენკელმა სავსებით მართებულად შენიშნა: ყველა ხელნაწერში ძირითადი ადგილები ერთდაიგივეა და ჩვენ რატომ ვასწორებთო? 3 ხელნაწერია მისი და 3-ში ერთდაიგივე წერია და მაინც ჯიუტა დასწორებენ და მაინც ჯიუტად ისევ თავისებურ ვერსიებს ანვითარებენ. რატომ ხდება ეს? თუ წარსულის მეცნიერთაგან ყველაზე ახლო სიტუაციასთან მივიდა ბატონი პავლე ინგოროყვა, მართლაც და ძალიან დიდი მეცნიერი, რომელმაც ამოხსნა შიგნით ქვეამოცანები, დანარჩენები რბილავთ, რომ თქვა, შორს იყვნენ რეალობიდან, მხოლოდ ის შენიშნეს, რომ ბუნდოვანად წერს. ბუნდოვანება მისი წერის სტილია, წერდა კიდეც აკაკი ბაქრაძე. არაფერი, ბატონებო, იგი ბუნდოვანება გამოდიოდა მხოლოდ იმიტომ, რომ იგი ცდილობდა შიფრი შეენარჩუნებია. რა შიფრზეა საუბარი? ამაზე ახლა ჩვენ ვისაუბრებთ და რატომ იყო ეს ხელნაწერი ასე მნიშვნელოვანი. მოდი დასაწყისშივე განმარტოთ, რა არის მისი შინაარსი. 30 სტრიქონიანი ლექსია, მაგრამ ოდნავ მართლაც სემანტიკურად ბუნდოვნად მოჩანს. მაგრამ შინაარსი და მისი კომენტატორები იყვნენ ალექსანდრე ცაგარელი, კორნელი კეკელიძე და პავლე ინგოროყვა, ამ 3 დიდმა მეცნიერმა ზოგადი განმარტება მოგცა, რომელიც ასე ჟღერს: ქართული უფლის ენა, სხვაზე აღმატებული და უკეთესი, მეორედ მოსვლის ჟამს ღმერთი ქართულად განიკითხავს. გესმით, რამდენად მნიშვნელოვანი, სულიერებისთვის მნიშვნელოვანი ტექსტია. ქართული უფლის ენა, ამდენადაც ამ ხელნაწერის მერე ქართული ენა როგორც სიწმინდე ასე იქნა ჩვენს ეკლესიაში შერაცხული და დღეს, რომ ქართულად გალობა მიმდინარეობს ქართულ ეკლესიაში, მართლმადიდებლურ ეკლესიაში, ეს იმის შედეგია, რომ ეს ხელნაწერი გვაქვს. წმინდა სინოდმა სწორედ ამ ხელნაწერზე დაყრდნობით მიიღო გადაწყვეტილება, რომ ქართულად გალობა ქონოდა. ამდენად ხელნაწერი მართლა ძალიან მნიშვნელოვანია
იგი უფლის ენაზე გვესაუბრება და ასე შემდეგ ამას მოყვება თავისი მტკიცება და ის რომ ამოცანა ამოხსნილია ალბათურად და მათემატიკურად ცალსახად ამოხსნილია ეს დღეს ცხადია ყველასთვის ცხადია ვინც ელემენტარულად იცის ალბათობის თეორია მათემატიკური მოდელირების ელემენტები, რიცხვითი სიმბოლიზმი, რიცხვთა თეორიის ელემენტები, მოკლედ ოდნავაც კი ვინც რეალურად თანამედროვე ენათმეცნიერების საფუძვლეს და ანაბანასში ჩახედულია, მისთვის ეს დღეს ცხადი უნდა იყოს, ხოლო ვისც არაა ცხადი, ის რბილად რო ვთქვათ, ვერ აკმაყოფილებს თანამედროვე მოთხოვნილებას იყოს ენათმეცნიერი. აი ამ არეალში მოგვიწია საქმიანობა და იქიდან გამომდინარე რომ მე ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი ვარ სწორედ იმ სფეროებში რომელიც ჩამოთვალე მოდელირება რიცხვთა თეორია და ალბათობის თეორიის და მათემატიკური სტატისტიკის ელემენტები ამდენადაც აღმოჩნდა რომ ენათმეცნიერებიდან რომლებმაც ეს საკითხები არ იცოდნენ ბურთი ჩვენს მოედანზე გადმოვარდა და აქედან გამომდინარე შევძელით ამოგვეხსნა ეს ამოცანა თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ მასზე ამ ხელნაწერზე კვლევაზე არც ენათმეცნიერთა ნაკლებობა ყოფილა და არც შრომა და გარჯა დაუნანებიათ მაგრამ თუ წარსულის ენათმეცნიერებზე შეგვიძლია ვთქვათ რომ ისინი არ იყვნენ ჩახედული და რეალობასთან ახლოს ვერ მივიდნენ დღევანდელ ენათმეცნიერებზე სამწუხაროდ ამას ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ მათ ძალიან კარგად იციან, რომ ამოცანა ამოხსნილია. ენათმეცნიერების ინსტიტუტის ცალკეული თანამშრომლები მოდიან და გვეუბნებიან, ხო, ამოხსნილია ძალიან კარგია, მაგრამ აი ეს მაგრამ ის არის, რომლის გამოც არამხოლოდ ამ ხელნაწერს ამახინჯებდნენ, არამედ მოპარულია და დღემდე ჩვენი საზოგადოებისთვის ცნობილი არ არის საქართველოს რეალური ისტორია, წინაქრისტიანული პერიოდის საქართველოს ისტორია, საქართველოს მოპარეს და ეს მოპარეს მეოცე საუკუნის 60-იანი წლებიდან. თავის დროზე იცით თქვენ ეს ფაქტი, მაგრამ მაინც გავიმეორებ, თავის დროზე ივანე ჯავახიშვილის, სიმონ ჯანაშიას და ნიკო ბერძენიშვილის შემადგენლობით დაიწერა საქართველოს ისტორია, რომელიც გამოვიდა კიდეც 40-იან წლებში და შევიდა სასკოლო სახელმძღვანელოებში და ისწავლებოდა სასწავლო პროგრამაში და ისწავლებოდა სკოლაში. შემდეგ 60-იან წლებში სტალინის კულტის თან ბრძოლის მოტივით კრემლიდან მოვიდა შესაბამისი დავალება და ეს ისტორია ამოღებული იქნა საქართველოს მისი სწავლება აგზავნული იქნა სკოლაში და ამის შემდეგ ყველაფერი რაც საქართველოს ისტორიის სახელმძღვანელოებში იწერებოდა შეთანხმებული იყო კრემლის იდეოლოგიურ სამსახურებთან ამიტომაც იმას რასაც გვასწავლიან რომ საქართველოს ისტორიას იწყებენ ჰაჰა ფარნავაზიდან და უფრო აქეთ ხარეს პირველი მეორე საუკუნეებიდან ეს არის მხოლოდ გაყალბება ჩვენი ისტორია გაცილებით ღრმაა და დიდია და ამის ერთ-ერთ მაგალითად გამოგვადგება იოანე ზოსიმეს ხელნაწერი პირველი რაც უნდა ვთქვათ ასეთი ხელნაწერის ამოხსნა ბიბლიის გაშიფრის სამი მეთოდი არსებობს და ეს ცნობილი მეთოდებია ეს ცნობილია მთელ მსოფლიოში ყველასთვის ცნობილია გარდა ქართული ენათმეცნიერებისა და ესეც ძალიან სამწუხაროა ამ მეთოდებს ქვია ნოტარიკონი თემურახ და ჰემატრია ნოტარიკონი და თემურახ ლექსიკური ფორმებია რომელიც ასოების გადაადგილებით ახალ სიტყვებს და ბიბლიაში ჩადებულ იდუმალ აზრის ამოცნობის საშუალებას იძლევა მაგალითად ია რომ განმარტოთ ასე რომ ა აზე რაღაც სიტყვა დაიწყო და იზე რაღაც სიტყვა დაიწყო თითქოს ეს ია იქ რო არის ჩაწერილი ნიშნავს ეს იმორ სიტყვას და ასე შემდეგ
ასეთი მეთოდებიც, ლექსიკური მეთოდებიც არსებობს. უკუცაკითხვის მეთოდი არსებობს. უკუცაკითხვის მეთოდი თავის დროზე გამოიწვია იმან, რომ ამბანის წერა მარცხნიდან მარჯვნივ კი არ ხდებოდა, მხოლოდ როგორც ახლა ჩვენ მიჩვეულები ვართ, არამედ ისე როგორც ხვნაში იხვნება მინდორი. ჯერ მარცხნიდან მარჯვნივ, მერე მარჯვნიდან მარცხნივ. ასე მოყვება ის უღელი ხარი იმ ხვნას და აქედან გამომდინარე წაღმარაც იყო ჩაწერილი, მერე უკუმა კითხვაც ხანდახან ჭირდებოდა და მაგალითად სრა სასახლე შეიძლება წავიკითხოთ, სრა არს სასახლე უკუმი მართულებით. აი ესეთი ლექსიკური ფორმები ქონდა და ამაზე ბევრი შეიძლება ვისაუბროთ. ლექსიც კი აქ გალაქტიონს ერთი დაწერილი ამაზე, აირევი ივერია, რომელიც წაღმა უკუგმა ერთნაირად იკითხება. ეს ლექსიკური ფორმები განზე გადავდოთ. ქართულ სინამდვილეში მათი არსებობა ძალიან კარგად გამოიკვლია ლილი ათანელაშვილმა, ქალბატონმა ლილი ათანელაშვილმა და დაათარიღა კიდეც, რომ ასეთი მეთოდები ძველი ახალი წელთაღრიცხვის მე-9 საუკუნიდან გვხვდება ქართულში. ეს ძირითადად სატრფიალო ან დაფარული ინფორმაციისთვის გამოიყენებოდა, როცა უნდოდათ მიეწერათ ვინმესთვის წერილი ან რაღაც შეტყობინება გაეგზავნათ, ან ვიღაცას თავისი ღვაწლი ძალიან არ უნდოდა გამოეფინა და უკუმიმართულებით ჩაწერდა თავის ღვაწლის შესახებ, თქვათ სახელს და გვარს თავისას ასე ჩაწერდა. ხოლო ჰემატრია რიცხული მეთოდია, რომელიც ეყრდნობა ამბანს. აი იოანე ზოსიმესთან იმიტომაც დავაკავშირე, რომ როგორც აღმოჩნდა, ეს მეთოდი სწორედ ეს მეთოდია, რომლითაც დაიწერა იოანე ზოსიმეს ხელნაწერი. ამბანში ჩვენ ვიცით, რომ ამბანის თითეული ასო საუბრობთ, რა თქმა უნდა, არანაკლულს თავდაპირველ ამბანზე, რომელშიც ყველა ასო მონაწილეობს, 27-ვე ასო გვაქვს და თითეულ ასოს აქვს რიგითი ნომერი, რიგითი სათვალავი და რიცხ მნიშვნელობა მინიჭებული. მაგალითად, ა არის პირველი ნომრით და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რიგით ნომერს და რიგით სათვალავს რომ მნიშვნელობა არ ქონდეს, მაშინ ჩვენ ამბანს კი არ გვასწავლიდნენ ზუსტად მიმდევრობით. ჩვენ არ გვეუბნებიან, რომ შეიძლება ამბანი დავიწყოთ ასე ჭ, ჯ, ღ, წ და ასე შემდეგ. ჩვენ ვიწყებთ ასე ა, ბ, გ, დ მიმდევრობით. აი სწორედ ამ მიმდევრობას და რიგით ნომერს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, როგორც ჩანს, და ასევე მნიშვნელობა აქვს რიცხვ მნიშვნელობებს. რიცხვ მნიშვნელობები პირველიდან 10-მდე ციფრებია, რომელიც 10-ის შემდეგ უკვე მატულობს ათეულებით. ათეულებით მატება რო დამთავრდება, მერე ასეულებით მატულობს, მერე ათასეულებით და ასე შემდეგ. ამის მეშვეობით ჩვენ სიტყვა შეიძლება გადავიყვანოთ რიცხვად. მაგალითად, ქართველს რომ უნდოდა ჩაეწერა 11, წერდა ასე. ია ინიშნავდა 10, ანიშნავდა 1, კრებდა და ია. ამდენად, ჩემო ძვირფასო მსმენელებო და მაყურებლებო, ია მხოლოდ გაზაფხულის პირველი ყვავილი კი არ არის, არამედ და ბუნების კარი კი არ არის, ეს მათემატიკის კარიც არის. ეს პირველი სიტყვაა, რომელიც წარმოიშვებოდა, როცა ციფრები არ არსებობდა, ქართველს რომ უნდოდა ეთქვა უკვე სიტყვა, რომელიც უკვე ათეულებში გადადიოდა, პირველი სიტყვა, რომელიც ამ დროს წარმოიშვებოდა, იყო ია. ამდენად, პირველი ამბანის მიერი რიცხული სიტყვა ია და ამდენად ეს მათემატიკის კარი გახლავთ. მაგალითად, სკას რო ამბობდა ქართველი, სკა ვიცით მისი სემანტიკა რას ნიშნავს, სინამდვილეში ეს არის ს 200-ია, კ 20, ა 1, 221. 221 რომ უნდა ეთქვა, ქართველი ამბობდა სიტყვას სკა. აი დაახლოებით სიტყვა დაუკავშირდა
რიცხვს. Ამ საფუძველზე დგას ხემატრია და ამდენადაც იგი ყველაზე კარგი მეთოდი არის. ცნობილი მკვლევარი და ოკულტური მეცნიერების ცნობილი მოღვაწე ალისტერ კროული მეოცე საუკუნის გარიჟრაზე თავის სტატიაში გემატრია წერდა, რომ ლექსიკური ფორმების აბსურდულობა ისედაც ცხადიაო, იმდენად არათანზომადია ის სამყარო, რომელშიც ბიბლია იწერებოდა და დღეს მისი გაშიფრა ხდებოდა. სულ სხვადასხვა ცნობიერების ველი გვაქვს და გაშიფრა შეუძლებელიაო. მაგრამ რიცხვები მუდმივია და რიცხვის შემთხვევაში ჩვენ უკვე შეგვიძლია ვილაპარაკოთ იმ ინფორმაციაზე, რომელიც ჩადებულიაო. ამით იგი მიუთითებდა, რომ ხემატრია ყველაზე ღირებული. აი, სწორედ ეს მეთოდი აღმოჩნდა იოანე ზოსიმეს ხელნაწერის გასაღები. ეხლა თავის დროზე ენათმეცნიერებაში ცნობილია, როცა ასეთი ხელნაწერი იწერება, პირველ რიგში მოდი ერთ ფრაგმენტი განმარტოთ, არის თუ არა ხელნაწერი დაშიფრული. ის რომ ხელნაწერი დაშიფრულია, ამაზე ქართული ენათმეცნიერული აზრი თავიდანვე შეთანხმდა, რომ აქ რაღაც განსაკუთრებულია, იმიტომ რომ აქ რაღაც განსაკუთრებული ხდება. მაგალითად, იოანე ზოსიმე დამარხულს ერთგან ლუთი რომ წერს, მეორე აბზაცში იგივეს ლს გარეშე დამარხულს წერს. და სახარებას ხანდახარ რო წერს, ასე სახარ რომ გამოტოვა, ქარაგმა რო გამოიყენა, მეორეში სახარებას აწერს და ასე შემდეგ. და ერთგან საერთოდ კურიოზამდე მიდის. დღემდე წერს სამი მუთი. იმდენად რომ ვინც ვერ ამოხსნა, მივიდა დასკვნამდე და ეს ძალიან ცნობილი მეცნიერი გახლდათ კორნელი კეგელიძე, მან თქვა, ეტყობა ცუდად ხედავდაო. სხვა ხმის ხელნაწერებს არაფერი არ ეტყობა, რომ იგი ცუდად ხედავდა და რა თქმა უნდა არ ხედავდა ცუდად. ცუდად რომ დაენახა, დღემდეში შეიძლება არასწორად ჩაეწერა, მაგრამ სამჯერ ერთდა იგივე ასოს გამეორებად არასწორი ხედვასთან და მხედველობასთან არაფერ კავშირში არ არის. აქედან გამომდინარე, ეს მხოლოდ იმიტომ იყო, რომ მასში რაღაც ინფორმაცია იყო დაშიფრული, რიცხვი ჭირდებოდა მიეღო და ამ რიცხვის მისაღებად გაიმეორა სამჯერ ეს. გარდა ამისა, კიდე აქ ერთი მომენტი, იგი იყენებს სიტყვა მარაქს. სახარებასა შინა მათეისა წერილი არს, წერილი ზის, რომელიც ასოი არს და იტყვის 4000-სა მარაქსა. სიტყვა მარაგი ნიშნავს ძველ ქართულად იმას არნიშნავს, რასაც ახლა ჩვენ სემანტიკაში გვგონია, რომ ზაპასი, რაღაცის მომარაგება. არამედ ნიშნავს, სულხან საბას მიხედვით ასია, ესე არ სიტყვა, რომელსაც ღრუბელი რამე ემოსოს, ორ სამრიგად უნდა გაისინჯოს. ესო რაღაც სიტყვაო, რომელიცო დაფარულიაო, ღრუბელი მოსავსო და ორ სამჯერ უნდა წაიკითხო. აი, აქედან გამომდინარე, ქართული ენათმეცნიერება მივიდა დასკვნამდე, რომ აქ გვაქვს დაშიფრულ ინფორმაციასთან საქმე და ამდენად მისი გაშიფრა და იყო გაშიფრა იყო საჭირო და სამწუხაროდ ჰემატრია მათ არიცოდნენ. ერთი გამართლება ისიც არის, რომ საბჭოთა პერიოდში ბიბლიის გაშიფრის მეთოდებზე საუბარი არ შეიძლებოდა ყოფილიყო და ასეც იყო. მაგრამ შემდეგ 80-იან წლებში პირველმა თამაშხენკელმა გაბედა და ჰემატრიაზე დაიწყო პირველი ექსპერიმენტი, გამოაქვეყნა და იმ წუთში ჩაქოლეს.
ენათ მეცნიერული სივრცე, რომელიც ახლოს არ არის რიცხვით, სიმბოლიზმთან, იმ მეთოდებთან, რომელიც მე დასაწყისში ჩამოვთვალე, მათთვის ეს სრულიად მიუღებელი იყო და ჩათვალეს, რომ კვლევების ასეთ მიმართულებით გაგრძელება არ შეიძლებოდა და შეწყდა. ამდენად, თამაშხენკელის სწორგზაზე იდგა, მაგრამ ამის განვითარება არ მოხდა. ბიბლიის დაშიფრის მეთოდი თუ აქ არის გამოყენებული, მაშინ უნდა გავარკვიოთ და ძალიან კარგად დავფიქრდეთ, რატომ ხდებოდა იოანე ზოსიმედან ბიბლიის დაშიფრის მეთოდზე აქცენტირება. ეხლა კიდევ ერთი ამოცანის ამოხსნისთვის ხელსაყრელი პირობა, რომელიც მსოფლიო ენათმეცნიერებისთვის ცნობილია, არ იყო ცნობილი ჩვენთვის. ეს ასეთი რამ არ, თუ ასეთი ხელნაწერები გვაქვს, რომელიც დაშიფრულია, მაშინ შიფრის გასაღები თვითონ ამ ხელნაწერშია. ესე იგი, აქ უნდა ყოფილიყო შიფრის გასაღები, თვითონ ხელნაწერში უნდა ყოფილიყო. და მართლაც, თუ დავაკვირდებით, ეს უკვე ჩემი შედეგებია, თუ დავაკვირდებით იოანე ზოსიმეს ხელნაწერს, მაშინ ერთდაიგივე რამე ორჯერ არის გამეორებული. სულ 30 ტრიკონიანი ლექსია და დაახლოებით მესამედი ეძღვნება ერთდაიგივე რამეს. ერთგან წერს, რომ ლაზარე, ქართული ენა, 4 დღის მკვდარია და ერთი დღე ისე უნდა ვიანგარიშოთ, როგორც 1000 წელი, ესე იგი 4ჯერ 1000 4000 გვაძლევს. და მეორეგან წერს, სახარებასა შინა მათეისა წერილიზის, წერილი არ არის ასო, წერომელი ასოი არს, ეს ამოხსნა თავის დროზე პავლე იურგოროყვამ და სავსების სწორად, ასოი ზის, რომელიც წილი ზის, რომელიც ასოი არს და იტყვის 4000 მარაგსა. ფაქტობრივად ასო წილი მას გადაყავს 4000-ში. პირდაპირ რო დაეწერა წილი ზისო, რომელიც 4000 ამბობსო, ეს იქნებოდა შიფრის გასაღების პირდაპირ ჩაწერა და ამას არ გააკეთებდა. იგი ჩვენ უნდა შიფრის გასაღები ამოგვეცნო, თორემ ასე ზედაპირულად თუ მოგცემდა შიფრის გასაღებს, მაშინ რაღა აზრი აქვს დაშიფრას, მაშინ დაფარვას რაღა აზრი აქვს. ამიტომ მან დაწერა წერილი ზის, რომელიც ასოი არს, წერილი არა ასო, წლა ასო, წილი, და იტყვის 4000 მარაგსა. დიახ, წილ გადაყავს 4000-ში. აი ეს არის ჰემატრიის მეთოდი. მე ჩვენ ხომ ამაზე უკვე ვისაუბრეთ, რომ ასოს გადაყვანა რიცხვად არის ჰემატრიის ერთ-ერთი მეთოდი. აი როგორ არის შეფარულად მაშინ მოცემული იოანე ზოსიმეს ხელნაწერში მოცემული ჰემატრია. ეხლა არსებობს თუ არა ქართული ჰემატრია? პირველი კითხვა ასეთი დავსვათ. ეს ძალიან სერიოზული კითხვაა და მე ერთდაიგივე მაგალითი მომყავს ყოველთვის ამ კითხებისთვის და მეუბნებიან, მოდი რა ცოტა სხვანაირად დაამტკიცე. მაგრამ ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგი მაგალითია და ამიტომ მოგიყვანს. თუმცა წიგნში, რომელიც ახლა გამოვა, იქ სამი სხვადასხვა მეთოდია, რომლითაც ეს მტკიცდება, მაგრამ ყველაზე კარგი და ყველაზე მარტივი მეთოდით მე თქვენ გაჩვენებთ, რომ ქართული ჰემატრია არსებობს. და პირველი კითხვა თქვენ, რომელიც უნდა გაგიჩნდეთ, რატომ უნდა გქონდეს იმ ხალხის ენობრივ ძირს ჰემატრია, ბიბლიის დაშიფრის მეთოდი, თუ ამ ხალხს ბიბლია არ დაუწერია? ეს უნდა კონდეს ბერძნებს, რომლებიც ბიბლიას წერდნენ, ეს უნდა კონდეს ებრაელებს, რომლებიც ბიბლიას ძველახტმას წერდნენ, და ეს უნდა კონდეს ლათინებს, რომლებიც ასევე რაღაცებს წერდნენ ამ ბიბლიასთან მიმართებაში, ბიბლიურ ტექსტებს. ქართველებისთვის ეს უნდა იყოს
სულიად წარმოუდგენელი და ესეც იყო იმის ხელშემწყობი, რომ ქართული ენათმეცნიერება არ ვარაუდობდა ჰემატრიის არსებობას. ეხლა ჩვენ შევემცდებით ამის მტკიცებას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამით იცვლება ჩვენი ისტორიის რაღაც თავფურცელი და არა მარტო ისტორიის, ამით იცვლება სარწმუნოების ისტორია და ცივილიზაციის, ზოგადად ცივილიზაციის ისტორიაც კი. დაახლოებით 19 საუკუნის პირველ 20 წელიწადში ერთმანეთის მიმდორობით ორი მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა. გაიშიფრა შუმერული თიხის ფირფიტები, თიხის ფირფიტებზე ჩანაწერები იყო და ის გაიშიფრა. იქამდე ეგონათ, რომ ეს შეიძლება, იქამდეც კი მივიდნენ, რომ ესო შეიძლებაო ჭიანჭველებმა თიხაზე გაიარეს და ის ნიშნები არიო, არაფრით ვერ წარმოედგინათ. და გერმანელმა სკოლის მასწავლებელმა გიორგ გოტენფრედმა ეს გაშიფრა. და მეორე გაიშიფრა ეგვიპტური იეროგლიფები. ეს ჟან ფრანსუა შამპოლეონს მიეკუთვნება ეს გაშიფრა და აქაც განსაკუთრებული რამე მოხდა. აღმოჩნდა წარწერა, რომელზეც ბერძნული წარწერა ქვა, რომელზეც ბერძნული ტექსტიც იყო და იგივე ტექსტი იეროგლიფებითაც იყო ჩაწერილი. აი და ამის შემდეგ არც მაშინ აღმოჩნდა ეს თლა დადვილი, მაგრამ შამპოლეონი პირველი იყო, რომელმაც ეს გაშიფრა. ორივე შედეგის აღიარება უაღრესად ძნელი იყო, მაგრამ ერთი შედეგის აღიარებით მსოფლიომ დაინახა და აღმოაჩინა შუამდინარეთი, რომლის შესახებაც ფაქტობრივად არაფერი არ იცოდნენ იქამდე, და მეორის გაშიფრით მსოფლიომ ისედაც საოცარი პირამიდების ქვეყანა ეგვიპტე სხვანაირად დაინახა და შეიქმნა მეცნიერების ახალი დარგი ეგვიპტოლოგია. ფიქრობ, ახლა რასაც დავამტკიცებ, ეს თავია ყველაფერამ მთელი ამ პირამიდის, როცა ქართული ჰემატრიის არსებობა მტკიცდება, ამით სამყარომ დადგება დრო. შეიძლება მე ვერ მოვესწრო ან ვინმე ვერ მოესწროს, მაგრამ აუცილებლად დადგება დრო, როცა მას აღიარებენ და მსოფლიო დაინახავს დიდ იბერიას. დაინახავს დიდ იბერიას, რომელიც მთელი თავისი სილამაზით ძველ ქართულ სიტყვებში და ქართველური ენების ძველ სიტყვებში არის დამარხული. ამდენად ჰემატრიის არსებობა, ქართული ჰემატრიის არსებობა ძირეულად სვლის ცივილიზაციის მდინარებას და გაყალბება ამის გარშემო უნდა დამთავრდეს. ახლა თქვენ გესმებათ კითხვა, მარტივად აბა დავამტკიცოთ მარტივად, რომ ეს ესეა. ქალდეაში არსებობდა ბაბილონის ერთ-ერთი მხარე, ქალდეა, ეს ისევე როგორც საქართველოს კუთხე, თქვათ გურია, თავისი გამორჩეული ხალხით, და ესეთი გამორჩეული იყო ბაბილონში ეს კუთხე, რომელსაც ერქვა ქალდეა. ქალდეველები იყვნენ წინასწარმეტყველები და ვარსკვლავ მრიცხველები. ისინი წინასწარმეტყველებდნენ მზის დაბნელებას. მოკლედ, თუკის მეცნიერებაში საფუძველი არსებობს, რაიმე საფუძველი არსებობს, ქალდეველ პირველ რიგში ყველაფერი სათავეს იღებს ქალდეიდან. დღეს უკვე აღიარებულია, რომ მედიცინის, ასტრონომიის, მათემატიკის პირველი ისტორია, სარწმუნოების განსაკუთრებით, პირველი ისტორია სათავეს იღებს ქალდეიდან.